მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ჩემო მაგრებო და ჯიგრებო. ყავს აი ესეთი 4 თვის ლეკვები. ესე იგი მუქი არის ბუგისი და ჯიჯის ლეკვი, თეთრი არის აფინასი და ბუბუს ლეკვი. ხრეში დღეს გავშალეთ და ცოტა უკმაყოფილოები არიან, იმიტომ რომ მიჩოულები იყვნენ. მიწას თხრიდნენ და რაღაცებს ინახავდნენ მიწაში და ეხა კიდე ეძებენ და ვერ ხვდებიან სად რა შეინახეს. ის არის ხუთი თვის ლეკვი. ისაც ძუ არის. ეს ჩვენი დართვა არ არის. სხვა დართვიდან წამოვიყვანე ეს ლეკვი. გარე პერიმეტრი რო დაიცვას. ეხა მწყემსები არიან ველოდებით. მწყემსები რო დისავლენ უკვე. ისე თაზე საძოვრებზე რომ ძაღლებიც გაიყოლონ. გაშვება მეშინია ჯერ გარეთ ან არ მიეჩვიოს იმ წყემს ძაღლებს და არ გაყვეს ან კიდე არაფერი დაუშავონ. ცუგებო, მოდი, მოდი. მოდით. მოდი. ხოდა შეპათხალიმებიან. მოდით. აი, კარგი გოგო. კარგი ქალი. ინ არის კარგი ქალი. კარგი, კარგი, შენც მოხვედი, შენც კარგი გოგო. კარგით მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით. წარმატებები ყველას მომავალ შეხვედრამდე. და გავიწყობა, დაგვილაიკოთ, გამოიწეროთ არხი. რაშვები. დაბადროებით. რა кай მომენტებში ვამთავრებ გადაღებას. აბა. აბა ჰე მეგობრებო.